მეორე ჩვენ მივმართავთ 10000-ობით პოლიციელს, ჯარისკაცს, სამართალდამცველს, რომელსაც არასდროს არ ჩაუდენია რაიმე მსგავსი, მაგრამ დღეს შესაძლოა არიან ძალიან სერიოზულ დისკომფორტში. იმიტომ რომ მოქალაქეების ეჭვის თვალი დღეს შესაძლოა ყველასკენ ამიპრობილი, იმიტომ რომ ყველა მონაწილეობდა ამაში, ან იცოდნენ ამის შესახებ, ან ფარავდნენ ასეთ დანაშაულს. ჩვენ ყველას მივმართავთ, რომ იყვნენ მშვიდად, გააკეთონ სწორი არჩევანი 1 ოქტომბერს და 1 ოქტომბერს დავიწყოთ ახალი ცხოვრება, როდესაც მათი რეპუტაციაც დაცული იქნება და ყველა მოქალაქის უფლებები დაცული იქნება.